გამარჯობა. ეს ისტორია საინტერესო ფაქტებია და დღევანდელ ვიდეოში სუპერ დუპერ გამოცანები გვაქვს. დავიწყოთ შედარებით მარტივებით, თუმცა მათი სირთულე და სიმარტივე თქვენზეა დამოკიდებული. გახსოვდეთ, რომ გამოცანის პირობის მოსმენიდან დაახლოებით 20 წამი გექნებათ, სანამ პასუხს გეტყვით. თუ თქვენ მეტი დრო გჭირდებათ, მაშინ უბრალოდ დააპაუზეთ ვიდეო. რომელია ის კითხვა, რომელზეც ვერასოდეს უპასუხებ არას? კითხვა ასეთია, ცოცხალი ხარ? რა შეცდომას ხედავ სურათზე? პასუხი ასე გამოიყურება: გასაღებისთვის ადგილი არ არის. აბა, რამე უცნაურობას თუ შეამჩნევთ ამ ფოტოზე? პასუხი: სტუდენტებს შორის არის ძაღლი. შეგიძლიათ ამ ფოტოზე იპოვოთ კატა? პასუხი: კატა აი აქ არის. რა არის ამ ფოტოში შეუსაბამო? პასუხი: მზე ჩადის, საათი კი 2 საათს აჩვენებს. აბა, აქ თუ იპოვნით დამალულ კატას? რატომ იმალებიან ეს კატები სულ? პასუხი: კატა აქ არის. რომელი ასოა დამალული ბურთულებს შორის? პასუხი არის ელი. ახლა კი ძალიან საინტერესო გამოცანა. კაცი მოკლეს საკუთარ ოფისში. აღნიშნულ საქმეში ეჭვმიტანილნი არიან შემდეგი პიროვნებები: ლადო, ნოდო, ნიკოლოზი, დათო და გელა. დანაშაულის ადგილზე იპოვეს კალენდარი: 11, 10, 12 და 10. ეს რიცხვები შემოხაზული იყო სისხლით. ვინ არის ზემოთ ხსენებული ეჭვმიტანილებიდან მკვლელი? პასუხი: პასუხი საპონელად საჭიროა რაიმე კანონზომიერების დანახვა. რას უნდა ნიშნავდეს კალენდარზე სისხლით დაწერილი რიცხვები? მოდი ავიღოთ ისეთი რამ, რაც კალენდართანაა დაკავშირებული. რა შეიძლება იყოს ეს? დიდი ალბათობით თვეები. დაუკავშიროთ ეს რიცხვები თვეების სახელების პირველ ასოებს. აი ასე: მე-11 თვეა ნოემბერი, ანუ ნ. მე-10 თვეა ოქტომბერი, ანუ ო. მე-12 თვეა დეკემბერი, ანუ დ. მე-10 თვე ისევ ოქტომბერი, ანუ ო. გამოვიდა, რომ მკვლელი არის ნოდო. ერთ-ერთი კაცის სახლი გაქურდეს. მოწმის სახით დაკითხეს მეზობელი, რომელმაც შემდეგი რაღაც თქვა: მე გავიგონე ხმაური ჩემი მეზობლის სახლიდან და წამოვედი იმის გასარკვევად, თუ რა ხდებოდა. მივედი ფანჯარასთან, მივაორთქლე გაყინულ მინას, გაუწმინდე და შევიხედე.
დავინახე რომ სახლი მთლიანად არეული იყო. პოლიციამ ამ შვენების ჩამორთმევის შემდეგ მოწმე დააკავა. რატომ? პასუხი: ფანჯრები იორთქლება მხოლოდ შიგნიდან. ჩვენებაში მოწმემ კი აღნიშნა, რომ ფანჯარას მიაორთლა გარედან, ანუ იტყუებოდა. ნოდომ გაატარა სამი დღის ავადმყოფოში, თუმცა ის არც ავადი იყო, არც დაშავებული და მიუხედავად ამისა მასზე უნდა ეზრუნათ. როდესაც საავადმყოფო დატოვა, კიდევ კარგა ხანს უნდა ეზრუნათ მასზე. რატომ? პასუხი: ნოდო ასე გამოიყურება, ანუ ნოდო ჩვილია, შესაბამისად დაბადებიდან სამი დღეს ავადმყოფოში უნდა ყოფილიყო და შემდეგ კიდევ ეზრუნათ მასზე. ის რაზეც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, ადამიანს სამჯერ ეძლევა, ორჯერ უფასოდ, ხოლო მესამედ უნდა იყიდოს. რა არის ეს? სწორი პასუხია კბილები. მეფეს ყავდა სამი ქალიშვილი. მამამ უთხრა, რომ სამი იდენტური ჩაიდანი შეეუსოთ წყლის ერთნაირი რაოდენობით და დაედგათ ღუმელზე გასაცხელებლად, ერთსა და იმავე დროს. რომელი ქალიშვილის ჩაიდანიც უფრო მალე ადუღდებოდა, მისი ქმარი გახდებოდა მეფის მემკვიდრე. პირველად ადუღდა უმცროსი დის ჩაიდანი, თუმცა მას გათხოვება საერთოდ არ უნდოდა. რატომ ადუღდა უმცროსი ქალიშვილის ჩაიდანი ყველაზე ადრე? საკმაოდ უცნაური, თუმცა მარტივი პასუხი აქვს. პასუხი: შუათანა და უფროსი ქალიშვილი ჩაიდანს თავსაფარს ხდიდნენ. იმის შესამოწმებლად ადუღდა თუ არა წყალი. სწორედ ამიტომ დასჭირდა უფრო მეტი დრო მათ ჩაიდნებს ასადუღებლად, ვიდრე უმცროსისას, რომელსაც თავსაფარი არასდროს მოუხდია. თურქეთში ფეხსაცმლის მწმენდავთა უმეტესობა ხალხს სთავაზობს უფასოდ მომსახურების სერვის. თუმცა მწმენდავები მაინც ახერხებენ და სათავისოდ იტოვებენ ისეთ უპირატესობას, რომლის გამოც გამვლელები იძულებულნი არიან ფული გადაუხადონ მათ. რა არის ეს უპირატესობა? პასუხი: წმენდავები მხოლოდ ერთ ფეხსაცმელს წმენდნენ უფასოდ, ამიტომ გამვლელები იძულებულნი არიან მეორე ფეხსაცმლის გასაცმენდად ფული გადაიხადონ. ორი ექიმი ამბობს, რომ რობერტი არის მათი ძმა. ამავდროულად რობერტი აცხადებს, რომ მას ძმები არ ხავს. ვინ იტყუება? პასუხი: არავინ. ექიმები ქალები არიან, შესაბამისად რობერტს არა ძმები, არამედ დები ჰაუს. და დღევანდელი ვიდეოს ბოლო კითხვა, რომლის პასუხსაც არ გეტყვით, კომენტარებში დაწერეთ თუ გამოიცნობთ. სად ზის კაცი, რომელიც რომ ადგეს, მის ადგილზე ვერასოდეს დავჯდებით. თუ მოგეწონათ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დააჭირეთ ზარის ღილაც, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ნახვამდის.